ერთადერთი შვილი მყავდა. სიმწრით გაზრდილი. ძლივს რომ ფეხზე დავაყენე და რა დღეში ვიყავ, როგორ ვუვლიდი იმას, მაგრამ ღმერთმა ის არ შემარჩინა. იმის გარდა არავინ აღარ მყავს. და ესე დავეგდე მარტო ძაღლივით ვგდივარ. ერთადერთი შვილის მკურნალობისთვის გმირმა დედამ სახლი გაყიდა და საფრანგეთში გაგზავნა. 34 წლის ლერი სრულიად განიკურნა ვერაგი დაავადებისგან და მშობლიურ საგარეჯოს დაუბრუნდა. თუმცა ნათქვამია, ბედის წერას ვერსად გაექცევიო. ვინ წარმოიდგენდა, რომ მუხთარი ცხოვრება დედის ისტორიას შვილზე გაამეორებდა. გამოჯანმრთელებულ ბიჭს მანქანა დაეჯახა და სიცოცხლეს გამოასალმა. მას შემდეგ საბრალო დედა ცოცხალი მკვდარია. ქალი უსახლკაროდ დარჩა და მიტოვებული შენობის ოთახში ცხოვრობს. კედლები ნახევრად ჩამონგრეულია, ფანჯრები ჩამტვრეული. პირველი ჯგუფის ინვალიდ ქალს სარეცხი მანქანაც არ აქვს და ხომ წარმოგიდგენიათ როგორ წვალობს ხელით რეცხვისას. აქ არც ტელევიზორია, არც მაცივარი, წყლის გამაცხელებელიც კი არ აქვს. ნანა ამ სამყაროში სრულიად მარტო დარჩა. მისი მეუღლე 2008 წლის აგვისტოს ომში რუსების ბომბს ემსხვერპლა თავისავე სახლის ეზოში. მტერს არ ვუსურვებ, რომ შვილი მოუკვდეს. ეს რა საშინელება ყოფილა. ღმერთო, ნეტა მოუკვდე და დავისვენო და არავის არ დავაწვე. ზედმეტ ბარგად. შვილმკვდარი დედის წამებას ისიც ემატება, რომ ფეხი ბარძაყის ზემოთ ამპუტირებული აქვს. 1975 წელს 16 წლის ნანას მანქანა დაეჯახა. სასწაულებრივად გადაურჩა სიკვდილს, თუმცა სამწუხაროდ ფეხის ამპუტაცია დასჭირდა. ახლა კი ბნელი ოთახიდანაც ვერ გამოდის, რადგან კიბეზე ჩამოსვლა არ შეუძლია. თვეში მხოლოდ სამჯერ წვალებით გადის გარეთ. კიბეზე ბალიშდებს და ასე ხოხვით ჩამოდის. ღვთისნიერო ადამიანებო, კიბის გვერდით პატარა პანდუსი რომ გავაკეთოთ, საბრალო ქალის წამებას ბოლო მოეღება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.